მოგესალმებით, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან თქვენთვის მარიამ უგრეხელიძე მუშაობს. მასშტაბური საპროტესტო აქციები და სამგლოვიარო პროცესია მოეწყო ირანში, ამერიკელების მიერ მოკლული გენერლის ყასემ სოლეიმანის გამო. კვირას გენერლის დაკრძალვის პარალელურად ირანში განაცხადეს, რომ ატომური შეთანხმების პირობებით თავს არ შეიზღუდავენ და მუშაობა საერთაშორისო ატომურ სააგენტოსთან, მხოლოდ იმ შემთხვევაში გააგრძელებენ, თუ ქვეყანას ყველა სანქცია მოეხსნება. კვირას ირანში მოკლული გენერლის ყასემ სოლეიმანის დაკრძალვაზე 10,000-ობით ადამიანი გამოვიდა ქუჩაში. ირანელებმა გენერალი ბოლო გზაზე მსვლელობით გააცილეს. ამერიკული დრონით საჰაერო შეტევის დროს ბაღდადის საერთაშორისო აეროპორტში სოლეიმანი და მისი თანმხლები პირები დაიღუპნენ. შეტევა ბაღდადში ამერიკის საელჩოზე შეტევის საპასუხოდ განხორციელდა. ერაყის პარლამენტმა კი კვირას რეზოლუცია მიიღო, რომლის მიხედვითაც მთავრობას სთხოვენ ამერიკულ ჯარებს დაატოვებინონ ერაყის ტერიტორია. პრეზიდენტი ტრამპი აცხადებს, რომ სოლეიმანის მკვლელობა მოსალოდნელი საფრთხის თავიდან ასაცილებლად იყო აუცილებელი. სკეპტიკოსები კი ტრამპის არგუმენტს ეჭვქვეშ აყენებენ და ამბობენ, რომ გენერლის მკვლელობამ ახლა ამერიკელები რისკის ქვეშ დააყენა. ტრამპის თქმით, მას ირანთან ომის დაწყება არ სურს, თუმცა ტვიტერზე კიდევ ერთხელ დაემუქრა ქვეყანას და თქვა, რომ თუ ირანელები შურისძიებას გადაწყვეტენ, ამერიკა ისევ შეუტევს მათ. დაძაბულობა ამერიკასა და ირანს შორის ყოველთვის მწვავე იყო ტრამპის ადმინისტრაციის დროს და ჯერჯერობით უცნობია, თუ როგორ განვითარდება ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ირანელი გენერლის მკვლელობის შემდეგ. შობა ახალი წლის დღესასწაულებზე საჩუქრებით ვინმეს გაკვირვება ამერიკაში იოლი ნამდვილად არ არის, მაგრამ ის, რაზეც ახლა მოგითხრობთ, ყველა სხვა საჩუქრისგან გამოირჩევა. საუბარია ორგანოების გადანერგვით ადამიანებისთვის სიცოცხლის გახანგრძლივებაზე. ახალი ქირურგიული ტექნოლოგია ამ პროცესს გაცილებით ეფექტურს ხდის. 14,000-ზე მეტი ამერიკელი ელოდება მარტო ერთი სასიცოცხლო ორგანოს ღვიძლის გადანერგვას. ბევრი დაავადების ბოლო ეტაპზეა უმწვავესი გართულებებით. აბრამ ავივი მათ რიგებს ახლახან გამოაკლდა. ღვიძლი იმ რამდენიმე ორგანოს შორისაა, რომლის გაღება ცოცხალ დონორსაც შეუძლია. ნიკოლას კესი აბრამ ავივის სასიძოა. თავიდან ტრანსპლანტაციისთვის ოჯახის წევრების მონაცემები რომ არ დაემთხვა, გადაწყვიტა ანალიზი აეღო. ექიმი ჩუნჰუკვანი კლივლენდის კლინიკაში ახალ ტექნოლოგიას იყენებს. სახელად ღვიძლის ლაპარასკოპიული რეზექცია ამოკვეთა, რომელიც ცოცხალი დონორისთვის პროცესს გაცილებით უსაფრთხოს და იოლს ხდის. ქირურგიული ჩარევა ამ დროს მინიმალურია, გაცილებით მცირე ზომის ხელსაწყოებით და კამერით. დონორებისთვის პროცესი ნაკლებად ტკივნეულია, ნაკლები გართულებით და უფრო სწრაფი აღდგენითი პროცესით, ვიდრე ტრადიციული ღია ჭრილობის შემთხვევაში. სასიმამროსთვის ნიკომ ღვიძლის 33% გაიღო. ღვიძლი აღდგენას მაშინვე იწყებს და სრულ ზომას ხშირად ორ თვეზე ნაკლებ დროში აღწევს. კლივლენდის კლინიკაში იმედოვნებენ, რომ ახალი მეთოდი ფართოდ დაინერგება. ამერიკაში მსგავს ოპერაციას ჯერ მარტო 2 საავადმყოფოში ატარებენ. ნიკოსაც იმედი აქვს, რომ მისი მაგალითი საკუთარი ღვიძლის ნაწილის გაღებისკენ ბევრ დონორს უბიძგებს და გაცილებით მეტ ადამიანს შეეძლება სხვისთვის სიცოცხლის ჩუქება. ვაშინგტონში ყოველ წელს 100-ობით ახალი რესტორანი იხსნება. თეთრი სახლიდან რამდენიმე წუთის სავალზე ცოტა ხნის წინ რესტორანი სახელად იმიგრანტის საკვები გაიხსნა. როგორც მფლობელები ამბობენ, ამ რესტორანში არ მხოლოდ გემრიელი კერძები, არამედ ერთგვარი პოლიტიკური განცხადებაც კეთდება. დეტალები ჩვენს სიუჟეტში. Lafayette Square ამერიკის პოლიტიკური ცენტრის თეთრი სახლისგან სულ რამდენიმე ნაბიჯითაა მოშორებული. ახალი რესტორანი სახელწოდებით ემიგრანტების საკვები ვაშინგტონის შუაგულში საკუთარ პოლიტიკურ განცხადებას გასტრონომიით აკეთებს, რომლის შთაგონების წყაროც ამერიკაში მცხოვრები იმიგრანტები. პიტერ შეჩტერი რესტორნის ერთ-ერთი მფლობელია, ის იტალიაში დაიბადა. კარგად ახსოვს, რამდენად რთული იყო ახალ ქვეყანასთან, კერძებთან, ტრადიციებთან შეჩვევა. ამიტომაც გადაწყვიტა რესტორანში არაერთი ქვეყნის სამზარეულო ჰქონოდა. არამედ კლიენტებისთვის საშუალება მიეცა თავად აერჩიათ, რომელი ქვეყნის კერძის დაგემოვნება სურდათ. მაგალითად, აქ შეხვდებით ჩინურ, ირანულ, ამერიკულ, იტალიურ და სხვა ქვეყნების კერძებს. შეჩტერი ამბობს, რომ ეს არამხოლოდ კულინარიული განცხადებაა, არამედ პოლიტიკურიც. კლიენტებს რესტორნის ეს კონცეფცია, როგორც ჩანს, მოსწონდა. ეს არამხოლოდ მენიუს ეხება, არამედ რესტორნის კონცეფციასაც. რესტორნის მესაკუთრეები იმედოვნებენ, რომ ხალხებს შორის ურთიერთგაგებას გააღრმავებენ. განსაკუთრებით კი მაშინ, როცა ადამიანები გემრიელ კერძებს დააგემოვნებენ და ერთმანეთს დაელაპარაკებიან. დღეისათვის სულ ეს იყო. სტუდიიდან თქვენთვის მარიამ უგრეხელიძე მუშაობდა. სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი ეთერში ყოველ სამშაბათს, 4-შაბათსა და 5-შაბათს გადის. ჩვენი გადაცემების ნახვა კი ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე ამერიკის ხმა წერტილი.com. შემოგვერდით ასევე Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. ნახვამდის.